გამარჯობათ, ყველას მოგესალმებით. მე ვარ ალბი კორძაია და მინდა გიამბოთ რამდენიმე რამ ჩემის შესახებ. ისეთი პირადულები, რაც შეიძლება ძალიან ბევრმა არ იცის და დღეს ღამე ყველა ყველაფერს გაიგებს. პირველი, მე მყავს ყველაზე საშინელი შეყვარებული მთელ ზედამიწის ზურგზე შემიძლია ძალიან თამამად ვთქვა, ვინაიდან და რადგანაც ჩემი შეყვარებული არის ჩვეულებრივი მეტრაკე, რომელიც კერავს პიდარასტებს იმისათვის, რომ ფულები წაართვას. აქედან გამომდინარე, ჩემო მეგობრებო, გირჩევთ, არასდროს არ იყოლიოთ მეტრაკე შეყვარებულები. კოცნით სულ ყველას. გამარჯობათ, მოგესალმებით რუბრიკიდან მეტრაკე შეყვარებულები. ჩემი პირველი ვიდეო იყო გადაღებული ძალიან გაბრაზებულზე და ეხლა რო ვფიქრობ, რომ დავდე, მაინც არ მწყდება გული და აქედან გამომდინარე მინდა გითხრათ კიდევ რამდენიმე რაღაც. ესე იგი, პირველი ის, რომ იმის მიუხედავად, რომ ჩემი შეყვარებული ამტკიცებდა, რომ მაგ დღეს არ იყო არსად არანაირ გეისთან, აი ბატონო, გეი კლუბი ოთახი, შიგნით არის ჩემი შეყვარებული ყოფილი უკვე, გიორგი ჩხეიძე, რომელიც კერავს პიდარასტს იმისთვის, რომ იშოვოს სამსახურიან ფული, ესეც მისი მანქანა, რომელიც წინაზე ცოტათი შევლახე და ეხლაც იგივეს ვაპირებ, საყვარელო, უკანა პაკრიშკა გაგიხეთქე და 70 ლარი მქონდა ჩემი მალი და ასე რომ გავრასხოდით, არ არის პრობლემა. ეხლა კი მთავარი. ორი წამი დამელოდეთ, თუ შეიძლება. მალე. ესე იგი, მინდა გითხრათ რაღაც. თუ თქვენ გინდათ ფულის შოვნა, თუ თქვენ გინდათ სამსახური, ძალიან გთხოვთ, იშოვეთ პატიოსანი გზებით და არა პიდარასტების კერვით. არა პიდარასტების კერვით. ძალიან გთხოვთ. ესე არ მოიქცეთ. კარგად ბრძანდებოდეთ.